ხუთი მილიონს ადამიანს, ვინც სნაიპერული შაშხანით მოკლავს ბიძინა ივანიშვილს, ეს თქვენი სიტყვები არ არის? ეს დღეს პირველად მოხდება. პირველი ინტერვიუ ადამიანთან, რომელსაც სააკაშვილი ყველაზე მეტად ენდობა და პრეზიდენტის ხერხემალია. პირდაპირი კითხვები მექნება. ცენტრალური ექსკლუზივი აქ, საღამოს 8-ზე. საქართველოში ჩამოსულ სააკაშვილს შეიძლებოდა ივანიშვილისთვის დაერეკა? იცით რა, მოდით ესე ვთქვათ. მიდის თუ არა ახლა არაფორმალური საუბრები, რომ მას გაუშვებენ უკან უკრაინაში. იმედი მაქვს, რომ ეს საუბრები შეიძლება. ადამიანი, რომელმაც ყველაზე მეტი იცის სააკაშვილზე. ადამიანი, რომლის გარეშეც სააკაშვილის გარშემო არაფერი ხდებოდა. დღემდე ჩრდილში მყოფი ყველაზე გავლენიანი ფიგურა. დუმილს საღამოს 8 საათზე დაარღვევს. თელ სააკაშვილმა მისი პოლიტიკური გუნდისგან ადეკვატური მხარდაჭერა მიიღო? ნამდვილი არ არის. ის რას არასდროს ულაპარაკია. სალომეს ზურაბიშვილს იცნობ. სალომესთან ბორს მქონდა მე კონტაქტი. არაპირებთ, რომ დაურეკოთ გამარჯობა სალომე, მინდა დაგელაპარაკო. ესეთ ფორმით არ იქნება, ეს იქნება. პრეზიდენტის ბიძა გავლენიანი კავშირებით ამერიკაში. თქვენ ამერიკული სპეცსამსახურების უცნელი კადრი გძანდებით, ალბათ პირველად ჩემგან არ მოისმენთ ამ. არა, რა საკუთრია, იცით რა. საგანგებო მისიით 11 წლის შემდეგ საქართველოში და პირველი ექსკლუზივით ტევე პირველზე. ციხისთვის ვიზადი ხო? გასაკურველი. უარდა პოხარი, ეს საქართველოს ნაჩარი. აი, არ ვიცი, თორე უარდა პო. ეს შენაწერი ამ ხელისუფლებისთვის უდიდესი სიურპრიზი იქნება. შაბათს, რა თქმა უნდა, მხოლოდ ჩვენთან. არა, ნაჩარი, პროტა აზიოგეთ, თუ ჩემ ძმასთან შევარდი, სახლში შევარდი. დავიშენო თქვენ ხელში. შინაგან საქმეთა სამინისტროს ბოსები ალბათ ვერასდროს წარმოიდგენდნენ, რომ საკუთარ კაბინეტში მათ ფარულად ჩაწერდნენ. მე რომ მე გავყავისუფდე და გავხდე და დაგაჭედო კაბინეტთან თქვია რა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ბოსები ალბათ ვერასდროს წარმოიდგენდნენ, რომ ადამიანებისთვის ნარკოტიკების შადების, ზევიდან მოსული დავალებების, ხალხთან მათი თავისუფლებით ვაჭრობის ფაილები ოდესმე ტელევიზიის ეთერში გავიდოდა. ჩათვალე გელაპარაკება მინისტრი და ვერავინ ვერაფერს ვერ გიშველის. ეს მოხდება დღეს 8 საათზე. და უნდა მომასმენი. აუდიო ჩანაწერი, რომელიც ამ პოლიციის შენობაში ჩაწერე. ვინც ქართულ ოცნებას ქუჩის დალაგებაზე უარი უთხრა, ციხის საგზური გამოუწელეს. არა, მიდა, მიდა შეწონილი, შენი აკონდა. გამზადებული აქ შენ მოისმენ, რომ ერთი გავლენიანი ადამიანის ერთი ზარია საკმარისი, რომ შენი დაჭერა გადაიფიქრონ. ოპერატიული მანქანითო, გადაგიყვანთო ანუ თურქეთშიო, ან სასოფლეთშიო. ხილებულია ერთდროს ვანო მერაბიშვილის და ახლა უკვე გომელაურის რჩეული პოლიციელი. ბატონ გრიგოლი ფიზიკურად შეხვედრას ვერ შეძლებს. ეს მხოლოდ ანონსია. გვარებს გაიგებ და ფაილებს მოუსმენ 8 საათზე. ჩემ განყოფილებაში მოდი სადაც მივიშავ. საქართველოს პოლიცია. სული იტყუება, ყველაფერი შურება. საქართველოში მე მომერია ხო? ბიძინა ივანიშვილის ძმა საკუთარ შულს 200000 დოლარს თავაზობდა, რომ გოგოს გვარზე უარი ეთქვა. 200000 დოლარი აიღეოდა, არ მიცნო, არ გიცნობო. მითხრა, მაგრამ უარი თქვი, ჩემი გვარი ავიღე. ალექსანდრე ივანიშვილის უფროსი ქალიშვილი ახლა რუსეთის ხელისუფლების სოციალური შემწეობის იმედად ცხოვრობს. ივანიშვილების შვილები, შვილებს ინახავს რუსეთის სახელმწიფო. სიღადაკეში მიტოვებული გოგონა მილიარდერის ოჯახიდან. იმედი გეკრებოდა, რომ არსებობს ის ადამიანი, რომ ვისაც ჭირდები, ხო? თეონა ივანიშვილი დღეს თავად მოგიყვებათ, რა ჯოჯოხეთი გაატარა ოჯახმა მისი კუთვნილი გვარის გამო. აი, ერთი უბრალო მე მთელი ეს სისტემა რომ დაუპირისპირდა შეიძლება ითქვას. ბიძინა ივანიშვილის ძმა მქონებების ხმებზე გადაფორმება დაიწყო, რომ კანონიერი მემკვიდრე ნულზე დატოვოს. დამემკვიდრე გადააფორმებს ხორციო და შენავ საერთოდ არაფერს არ მიიღებო. არ ვამბობთ არაფერს და არ განუსჯით არაფერს. უბრალოდ დღეს 8 საათზე ვუსმენთ ერთ რიგით ივანიშვილს, რომელიც მოგიყვებათ, რა ჯოჯოხეთის გზა გაატარა მილიარდერის ოჯახმა. მე მამაჩემმა მაიძულა 8-ამდე მოვედი და ხმა მოვიდე. თქვენ თუ მაჩვენებთ, რომ რედბული დაალევინეს ჰილარი კლინტონს? აღმოჩენილია მიხელ სააკაშვილის კიდევ ერთი პროკურორის ოჯახის ახალი მშენებარე სასტუმრო რეზიდენცია გუდაურში.
გუდაუში რა სახსრებით აშენებს სასტუმროს თქვენი შვილი? გენჭირი მე. საქმე არ აქვს. 8 საათზე ნახეთ პიჯაკების საქმის პროკურორის შენებარე აპარტამენტები ყველაზე ძვირადღირებულ ქართულ კურორტზე. თქვენ ზურგს უკან ამოფარებული არის თუ არა თქვენი პროკურორი ძმა? არავის არაფერი არ აქვს ასამკითხებელი. როგორ აშენებს მთელს კორპუს პროკურორის ოჯახი, რომელსაც არც ცესხი აქვს და არც სხვა რაიმე ქონება, რომელიც ამის საშუალებას მისცემდა? პროკურორების დინასტიის ახალი მშენებლობები ყველაზე ძვირიან ქართულ კურორტზე. ეს შემთხვევითობაა, თუ აპარტამენტებს ერთიმეორის მიყოლებით ყიდულობენ რაღაც გარიგებებით, რაღაც შეთანხმებებით. როგორ ემთხვევა, რომ ვინც პრეზიდენტს ასამართლებს, ვინც კარტოგრაფები გაასამართლა, ვინც ხორავას ქუჩის ბნელფარდულში მკვლელობის საქმეს იძიებდა, ყველას მოულოდნელად დიდი ქონება გაუჩნდა. ჩემი შვილების არის 4 ბიბი. ერთის არის და 3 მეორესი არის. შაბათს პროკურორების ქონებრივი აბლაბუდები. ანა ბიჭები უნდა დათ. სხვა ადამიანებსაც ეძებდნენ. პროკურატურა ეძებს ვინათენებდა ღამეს სააკაშვილთან ერთად თბილისის კონსპირაციულ დინაში. სახლი თავიდან გაჩხიკეს. ამოღებულია ბოთლები, ჭიქები, თეფშები, ჩანგლები, სათვალე და სანდლები. არყის ბოთლი დო იქ მაგიდაზე რაც ჩანს ტელევიზორში, ისინი წაიღეს. ხინკალი არ წაუღიათ ობმოდებული. ექსკლუზიურად 8 საათზე ნახეთ ჩხრეკის ფოტოები, კომპრომატებს სააკაშვილის წინააღმდეგ ძალოვანები ნაგვის ურნაში ეძებდნენ. ახლა თითისანა ბეჭდებით ცდილობენ დაადგინონ, ვინ იყო პრეზიდენტთან ერთად და ვინ შეუნახა მიხელ სააკაშვილს საიდუმლო ბოლომდე. პირადად დაინახეთ, როგორ გაყავდათ. კი ბატონო. ძღოლი, რომელმაც სააკაშვილი საქართველოში შემოიყვანა, დუმილ სარგოს და პროკურატურას პირველ ჩვენებას აძლევს. 8 საათზე აქ მოისმენთ, რა თქვა ელგუჭო ცომაიამ დაკითხვაზე გლდანის ციხეში. მიხელ სააკაშვილმა მითხრა, რომ მას ფოთში მოაკითხავდნენ. როგორც აღმოჩნდა, მიხელ სააკაშვილს არ მოაკითხა არავინ. ყველა, ვინ სააკაშვილის საქართველოში შემოყვანის საქმეზე იყო დაკავებული, ახლა ალაპარაკდა, დაპირდნენ, რომ ჩვენებებს თავისუფლებაში უცვლიან. ახალწლისთვის სახლში იქნება. 8 საათზე ჩხრეკა პრეზიდენტის საიდუმლო საცხოვრებელში. რა წაიღეს და ვისზე გასვლა უნდათ, გაიგებთ აქ. შაბათს საღამოს 8-ზე გამომძიებელ ჟურნალისტთა გუნდი ტელეპირველზე წარმოგიდგენთ შაბათის ეთერს.